Mihail Machavarian, subrundebe, credise, sau cu un actor de tarcione, bishem de grogor, ca oare asta situația s-a schimbat. Sunt de acord, Sakartvelo, politicul elita arsa, ustavi și stomepse, ismain susu și stomepsu urebs, ce ne pe ugergave are da, aman, cu ala perma Sakartvelo, smusahleuba, ucandastie. Amitom, dres ce ne arcau, scheli supleba, romasați, politicuri, pasuhis geblubakis, pasuhis gebeliaris. Concretul ერთი ადამიანის ბიზნეს ევანიშვილის მიმართ, ადამიანები ვინც დღეს მოლაპარაკებებზე დადიან, ვერ იღებენ თვითონ გადაწყვეტილებას, ეს არ ვიყოთ ილუზიაში და სამწუხაროდ დღეს მთავრობა ეკონომიკურადაც ყველაზე სუსტი მთავრობაა. დღეს კი ისაუბრეს, რომ ჩვენ ეკონომიკურად და ძალიან ბიზნეს ორიენტირებული მთავრობაა, მაგრამ ყველა ციფრი აჩვენებს, რომ საქართველოს მოსახლეობა უარეს დღეში იქნება, სიღარიბე იქნება. Vali, izrdeba, ta pasuhis geblobam, tavrobas, tundac, iseti gadaçkotileba, rogorit somhetis tavrobis metaurma miigo, adam deli archevnebi, tia miuhedavat, sheleba, beuri pretenzia kondes, qvela perze rogor umtan dakavshirebit, magram mat eqot pasuhis geblobam, ro sazogadoeba, ki ar gakhlichon bolomde, aramend ragatsa nishnulamde tsaviden da khalkhma gadaçkvitos. Dges randgomareoba gvak, dges chven parlamentshi qvas Холод საზოგადოების ნაწილის წარმომადგენლები თვითონ ოცნებაშიც ძალიან არ ერთგვაროვანი დამოკიდებულებაა, ხო? ოცნების ამომრჩევალმა ხმამისცა ბიძინა ივანიშვილს, რომელიც გაიწია, ყოველ შემთხვევაში ასე ამბობენ თვითონაც. Да, рейтингული პრემიერი გახარიაც და გახარიაც გაიწია. Ანუ გახარია საერთოდ აანონსებს, რომ პოლიტიკაში მოდის, მაგრამ ის იქნება ოცნების მოწინააღმდეგე ფაშისტი. Თავდაპირველად არიციან, მე მგონი ჯერ ინტერნეტში ხილგან. თვითონ გახარიამაც არიცის, მე ფიქრობ მან უბრალოდ განცხადება გააკეთა, გადააგდო ეს ანკესი და ეხლა ვნახოთ ვინ ამოყვება ან ანკეს. Გახარია ვერ ინადირებს ოპოზიციის ხმებს, ეს ძალიან კაფიოთ მინდა იცოდეთ. Მისთვის აბსოლუტურად ხელშეუხებელია ეს დაახლოებით 40-45%, რომელიც არის ანტიბიძინა ხმები, მიხეილ სააკაშვილი და ის ხალხი, რომელიც ფიქრობს, რომ არ უნდა იყოს ოცნება. Მაგრამ აი ეს გაურკვეველი სიტუაცია, ამ გაურკვეველი სიტუაციით ვინ ზარალდება? ქართველი ხალხი. Ამიტომ არის ჩვენი ხალხის დამოკიდებულება ძალიან აი რადიკალური. ხანი კით მიეკედლებიან, ხანი თქვენ რომ არ უნდა შევიდნენ პარლამენტში. ხანი თქვენ შევიდნენ პარლამენტში და მოდით იომოთ. თუმცა ეგრე ნახეთ ხალხმა ხმამისცა მრავალპარტიულ პარლამენტს, ხო? Ანუ ამ შედეგებში და რომ არა ის პატარა ფოკუს მოკუსი, რომელიც ჩაატარა ნა მაჟორიტარი ამბოხებული დეპუტატები ბჭყალებში ვამბობ, იმიტომ რომ არანაირ ამო მაშინ საქართველოს პარლამენტი აბსოლუტურად სხვა იქნებოდა. Და რომ არა ის მაჟორიტარები, ვის ხარჯზეც დღეს ოცნება აბსოლუტურად პოლიტიკისგან დაცლილი მაჟორიტარები, რომელიც მხოლოდ ერთი მიზანი აქვს, რომ ეს 4 წელი თავისთვის სასიკეთოდ გამოიყენონ, მაგრამ ისიც არ გააფუჭონ საქმე, რომ სხვა ხალხთანაც კონდეთ მისასვლელი. Ანუ ისინი წვალობენ ახლა გახარიასთან, ბოლომდე გააფუჭონ ურთიერთობა ღარიბაშვილთან, თუ ასე შემდეგ. Ანუ საქართველოს ხალხის კახკალაძეს ერთადერთი პირდაპირ წესით არჩეული ფიგურა რაღაცნაირად გაიწია ამ პროცესებიდან, ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო და მას ხადია ჯანმრთელობას უსურვეთ, მაგრამ ფაქტია, რომ ისიც არ მონაწილეობს, არ უწევს. Მოკლედ, ამ პრობლემით ზიანდება ჩვენი მოსახლეობა. Ეხლა საქართველოს იმიჯი უკეთესია თუ არესია? მოდი შევადაროთ, აი რა იყო 5 თვის წინ და დღეს რა არის. დღეს საქართველოს იმიჯი უკეთესია ევროპაში და ამერიკაში თუ არესია? საქართველოს იმიჯიც უარესია და რა თქმა უნდა, რაც არ უნდა თარგმნონ, იქ ხო ხედავთ რა როგორი იყო სენატში გამოსვლაც და ევროპარლამენტში დებატებიც, სამწუხაროდ ქართული ოცნების მომხრეებში სხვანაირად მოითარგმნა, ნეიტრალურ ხალხში სხვანაირად გადაითარგმნა და უფრო ნაციონალურ მოძრაობის და მხარდამჭერებში სხვა. ესეც არის ერთადერთი ჩემთვის ამ კონტექსტში რომ შეიძლება საქართველოს ეს უკვე ერთადერთი ნათელია, რომ საქართველოს უჭირს, რომ საქართველოში არის დაპირისპირება და ეს დაპირისპირება საბოლოო ჯამში ქართველი ხალხის, ჩვენი მოსახლეობის სიდუხჭირეზე აისახება საბოლოო ჯამში. სამწუხაროდ ხელისუფლება და პასუხისმგებელი პირველ რიგში რაც არ უნდა ილაპარაკონ, ხელისუფლება ის ვერ ხედავს და არ თავაზობს გამოსავალს. მე კიდე ერთხელ მინდა გითხრათ და გავიხსენო ისტორიული მაგალითები, რა იყო საქართველოში 91 წელს, როდესაც საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდმა ნაწილმა აირჩია ზვიად გამსახურდია და მას ძალიან პატარა ოპოზიცია ყავდა ქუჩაში. მანაც სამწუხაროდ ეს ოპოზიცია პარლამენტში კი არ შემოიყვანა, არამედ ქუჩაში დატოვა, როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი,
Mihail Saakashvili-ის გადაწყვეტილება, როცა მან ნახა რომ გამოსავალი იყო რიგ გარეშე არჩევნები, საკმაოდ სარისკო ნაბიჯი, იმიტომ რომ იქ რამოდენიმე პროცენტმა გადაწყვიტა, მაგრამ აქაც ხო ხედავთ, აქ ხელისუფლება თბილისი წააგოკედათ თუ წააგო, არა მარტო თბილისი, ყაზბეგიც. Აქ ხელისუფლება თვლის რომ თუ რამე დათმობაზე წავიდა, ეს არის სისუსტე. Ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა. Დათმობას ის კი არ აკეთებს opozițiștuiș, își aștepts concretul la timișuștru cu canați în zăvides. Nu e tăder tira celeba, mera molodinit maus, rom, celeba iam răgat ca ugebrobe și melia. Cam uvidesc, romel țari, zer ta derti, ratinguli, ratinguli, figura, opoziția și tore, amasat salian, mahinji porme bitaketem, hocem, absolut urat gauge baria, rugurț mohta, milias dacă aveba da, mere razet mohta, este ghi Gavrilo Vizgamo, pactiurat, poliție le bizgarda, rați meța amichitria, arțerti cuene bararis, milias a ținem de cotum, ca eseți problema e cneba, imitoro, trebuie să salian didi pate vis semit. Cei copiii colegii de opoziție au spus magram, Nica Melia aris ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფიგურა და მხარდაჭერილი ფიგურა. Ხადე ამარჩევნებითაც კი მან არა მარტო ამარჩევნებით, ამარჩევნების შემდეგაც, იმიტომ რომ ამარჩევნებით რა პროცენტიც აიღო ნიკამ, არანაკლები აიღო ელენემ თუ სხვა ოპოზიციურმა დეპუტატებმა, მაგრამ მელია აი მას შემდეგ რაც ის გახდა პარტიის თავმჯდომარე, შემდეგ როგორც დგამს ნაბიჯებს, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მოსახლეობის იმ ნაწილში, იმ საქართველოში, რომელსაც ქართული ოცნება ვერ ხედავს, ისევე როგორც სხვა ლიდერები ვერ ხედავდნენ სხვა მხარდამჭერებს, საკმაოდ დიდი პოზიციები მოიპოვა. მე მესმის სამწუხაროდ ევროპული ბიუროკრატიის, ჩვენ გვაქვს ძალიან კაფეო მაგალითები, როცა ბიუროკრატია ძალიან მკაცრია, ხაზებს ავლენს და ამით მხოლოდ პროცესი იგებს, მაგრამ ის მაგალითებიც გვინახია, როცა ბიუროკრატია, ევროპული ბიუროკრატია ფიქრობს, რომ მოდით იქნებ მცირედი რა მაინც გადავდგათ ნაბიჯი. მართსაჯულების რეფორმა იგივეა, რომ გელს მიაბარო ცხვარი. Რომ დღეს თქვენს არ გჯერათ, რომ ხელისუფლებაში ყოფნის 19 წლის თავზე ოცნება დაიწყებს ამ ხანგრძლივი. იცით რა და არა, შეიძლება მინდოდეს დავიჯერო, მაგრამ გზა ხო უნდა დაინახო. Ანუ რის ხარჯზე მოხდება ეს რეფორმები? Ხო კონკრეტული გვარები და სახელებია, ხო მართსაჯულების რეფორმაში? Აქ ხო არ არის უბრალოდ კანონში რაღაცა თუდად წერი. Დიახ და დღეს ამერიკაში და ევროპაში საუბრობენ კლანზე, საუბრობენ დაპირისპირებაზე და ნუ კი ბატონო, მე მესმის რომ რაღაც ნაწილისთვის მათთვის ძალიან ფრთხილია აი ამ რადიკალური გადაწყვეტილების მიღება. ნახოთ რითი იქნება შემოთავაზება. ძალიან რთული არის. არგუმენტი რაც თვითონ ოცნებას აქვს არის ის რომ ყველა მაგიარა ჩემი არჩევნებში ჩემი გამარჯვება და ნუ რატომ უნდა დავნიშნო ეს ვადამდე არჩევნები პრემიერმა გაიგო. ვადამდელი, ისე ვიმეორებ. ჩვენ ხანდახან საქართველოს აპელირებენ იმაზე, რომ მართლაც აღიარებული იქნა, ხო? საქართველოს ისტორია ხანდახან გვავიწყდება. ზვიად გამსახურდია 90% ქონდა არჩევნებზე, ედვარდ შევარდნაძესაც მაღალი პროცენტი ქონდა და ნაციონალურ მოძრაობასაც 2010 წლის არჩევნებზე. ყველაფერი იცვლება პოლიტიკაში ძალიან ჩქარა, არაფერი არ არის მუდმივი. რატომ არის, რომ ისრაელში არჩევნები ტარდება თითქმის ყოველ წელს. ეგ არ ამთავრობას ვერ ხედავ, პრობლემა არ არის ეს. ხო, არ არის პრობლემა და ამიტომ იცით რა, გააჩნია როგორ აღიარა. მაშინ შარლ მიშელმა რატო დაწერა 6-6 პუნქტი, ვინმე ხელს უჭერდა და აწერინებდა? კი, იქ შენ ყოველთვის როცა ცდილობ რომ გამოსავალი იპოვო, კი ჩამოეკიდები ბორელის გამოთქმაზე. კი ბატონო, მაგრამ ეს შენი მოქალაქეებისთვის გამოსავალია? ანუ აღიარა, როცა შენზე იტყვიან, რომ ზღვარზე გაიარა, ლეგიტიმაციის ზღვარზე არჩევნება, ეს გამოსავალია? მე ისე ვიმეორებ, რომ ამ მთავრობას არ აქვს განცდა, რომ შერიგება და შეთანხმება ჯობია შეუთანხმებლობას. ამ მთავრობას გონია, რომ პარლამენტში 4, 6 ან თუნდაც 12 მაჟორიტარს, რომ იმას ოპოზიციის წარმომადგენლებს რომ შეიყვანს, ეს მისცემს მას სტაბილურობას. ეს მთავრობას არ უნდა თვალი გაუსწოროს იმ დანარჩენ პროცენტს, არ ვიტყვი კამათი რო არიყოს ეს 52-ა, 48-ა თუ 45, არ ვიტყვი ამას, რომ ესენი საქართველოს მოქალაქეები არიან და ეს ხალხი არ დაწყნარდება. ან ორი გზა არის, ან ლუკაშენკოს და პუტინის გზა, რომ ვერ შეიმჩნიო ვერაფერი, ვინ ჩვენ წინააღმდეგ არის და გაყვე ამ გზას, მაგრამ ეს გზა მაშინ ლუკაშენკო უნდა გახდე.
და მეორე გზა რომ დაინახო ეს პრობლემები და ვაშკა ლუკაშენკო არ გამხდარა ერთ დღეში ეს გახდები ეს არის და ხო ხო ვერც გახდები ვერც ინუკოვიჩი ვერ გახდება ის ვერ გახდება კი ბატონო პირდაპირ რუსეთი გეთანხმები ნუ ხო ამიტომ საქართველოსი პროგნოზი საქართველოსი პროგნოზი ძალიან ცუდია მაგრამ ეს ყველაფერი აი მიზან მიმა აი ეს ნაბიჯი ნაბიჯი მიდის ეს არ გეგონოთ რომ ესე მოხდა უცებ აი ერთ დღეში 31 ოქტომბერს მოხდა ას იმიტომ რომ ისე ვიმეორებ აბსოლუტურად სხვა შედეგი იქნებოდა ქართული საზოგადოების არჩევანი აბსოლუტურად სხვანაირია თუ ჩატარდებოდა სრულად პროპორციული არჩევანი. Კი ბატონო, და მნიშვნელოვანი ალბათ მასობრივი პროტესტის კომპონენტი სხვა ისტორიას ახსენებით და ნუ ახლა ვარდებს რევოლუცია ძალიან ერთ რამეს გეტყვით პერიოდის აი ამ მიმართულებითაც ჩემი ისტორიიდან ერთ რამეს გეტყვით და ჩემი დისერტაციიდან. Ესე იგი, მე ძალიან კარგად მახსოვს 2003 წელი, როდესაც ჯიმ ბეიკერი ჩამოვიდა საქართველოში, ის მანაც შესთავაზა შევარნაძეს საარჩევნო რეფორმა, შევარნაძემ არ დაეთანხმა, შევარნაძე არ დაეთანხმა ამ რეფორმას, მან სხვა ავტორიტეტის ადამიანი იყო შევარნაძე, მინდა მაინც განსხვავება იყოს, არ მინდა გავაიგივო, მიუხედავად შევარნაძეს, აი სადმი საპირისპირო დამოკიდებულებისა სულ სხვა ადამიანი დონის მაგრამ მან ჩათვალა რომ ის არისო ბეიკერი არისო ის პიროვნება რომელსაც უნდა შეეთავაზებინა და დათანხმებულიყო შევარნაძე მაშინაც მეწრებობა გადაარჩინა საქართველოს ჩააგდო ის ცვლილებები რასაც ბეიკერი გვთავაზობდა საარჩევნო კომისიასთან დაკავშირებით მაშინ მე ვიყავი ოპოზიციაში და ყველა ოპოზიცია ერთად მემარჯვენეები ბურჯანაძე დემოკრატები ნაციონალური მოძრაობა 3000 კაცზე მეტი ვერ გამოვიყვანეთ ქუჩაში და მაშინაც მახსოვს ვარსო არ ვიტყვი ადამიანის სოციალია დეპუტატი იყო რომ აი ასე გიჭირს თო აი ჩვენ დაგახმარდით ხალხს. ანუ კორონავირუსი და კომპლექსები არ იყო თან. ზუსტად 6 თვეში იმდენი ადამიანი გამოდიოდა ქუჩაში რომელიც აბსოლუტურად ამას ნუ ელოდებით დღეს გამოვა ხვალ გამოვა მომენტუმი ქმნის რა ესე მე როგორც 20 ივნისი ეს რა თქმა უნდა 20 ივნისი ვერ გაიგო ხელისუფლებამ 20 ივნისი ვერ გაიგო რომ ეს არისო პოლიტიკური ძალების დაორგანიზებული ეს იყო აბსოლუტურად ადეკვატური პასუხი იმაზე რაც მათ თავის თვალით დაინახეს ხალხმა ამიტომ ამას ნუ ჩათვლით აი ანუ თავების თვლა არც ერთ ხელისუფლებას კარგად არ დაუმთავრებია ჯობია ჯობია შენ თუ ხარ პასუხისგებელი ადამიანი და ფიქრობ ხალხზე გადადგა ნაბიჯი კომპრომისისკენ კომპრომისი არის ძლიერება. კი ბატონო, და ჩვენ საუბრის ბოლოს ამასაც კითხავთ ოპოზიციის მხრიდანაც ითხოვენ ხომ ამ კომპრომისს ყოველ შემთხვევაში საჯარო განცხადებებში ცხადია იქ ძირითადი პასუხისმგებლობა ხელისუფლების მხარეს ძევს ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ოპოზიციისგანაც ითხოვენ დათმობა შემხოთ ნაბიჯებს და ასე შემდეგ ოპოზიციის მოქმედებას როგორ აფასებთ? იცით რა, მოდი ასე პირველი ოპოზიცია არ არის ერთგვაროვანი. Opoziția se ერთმანეთი არ უყვარს. Არც ქართულ ოცნებაში არ გიჟდებიან ერთმანეთზე შიგნით, მაგრამ არც ოპოზიციაში არ უყვართ ერთმანეთი. ისინი დღეს დგანან ერთად, იმიტომ რომ მათ აერთიანებს ის პრობლემა, რაც არის ქართული ოცნება. ოპოზიცია ამ გამო დანიელსონის ბოლო შემოთავაზებიდან როგორ გამოვა, ნუ დღეს ასეა, ხო? დაიწყო რამოდენიმე პარტიამ, შემდეგ მოქალაქეები ხო ასე ქვია? დიახ, ალიკოალისაშვილის ალისაშვილის პარტია. მოდი, არ მინდა პიროვნული მაინც სახელებს ვიტყვი, მოქალაქეები გამოეყო ამ პროცესში, შევიდა პარლამენტში, რაღაცას თავისას მიყვებიან. ორი დეპუტატი შეგვიძლია დედა. რაღაცას მიყვებიან. ხო, ორი დეპუტატი შევიდა, რომელსაც ხალხის ნაწილის მანდატი ჰქონდა. იქ მოხდა ძალიან საინტერესო რამე, რომ პატრიოტთა ალიანსი არ შევიდა, მაგრამ ის ხალხი შევიდა, რომელიც დღეს პატრიოტთა ალიანსს არ წარმოადგენს. ამიტომ ოპოზიცია არ არის ერთგვაროვანი, მაინც დომინანტი არის ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალურ მოძრაობაში, რა თქმა უნდა, მე ვიცნობ შიგნიდან ნაციონალურ მოძრაობას ის არ არის ერთგვაროვანი, მაგრამ მიხეილ სააკაშვილის სიტყვას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. 2016-ში ასე არისო, მაშინ ის ადამიანები, ვინც დავტოვეთ ნაციონალურ მოძრაობა, ჩავთვალეთ, რომ არ ვეთანხმებოდით იმ პროცესს, რომ პარლამენტში არ შევსულიყავით და ასე შემდეგ. ეს არის ერთი ნაწილი ოპოზიციის და ეს იქნება ლიდერი. მაინც ოპოზიციური ლიდერი იქნება ნაციონალურ მოძრაობა. კი ბატონო, ერთი წუთი დაგვრჩა და თარო. დანარჩენი სამი პარტია. ეს არის ევროპული საქართველო, მიუხედავად იმისა, რომ ახლა თვითონ იქ რეორგანიზაცია მიდის. ეს არის ლელო და ეს არის აღმაშენებელი, ეს კიდე ესეთი კოალიცია არც ბიძინა, არც მიშა. ისინი რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, დამოკიდებულია მათი პოლიტიკური მომავალი. იმიტომ რომ ისევ გიმეორებთ,
საპროტესტო ტალღა არ დაიკარგა. ხო, იცით რა, ელენე ხოშტარია და ჯაფარიძე უფრო მკაფიოდ ხედავ, რომ აფიქსირებენ თავის პოზიციას. აქ ნათელია ეს. არ არის რა, ნახოთ ასე შემდეგ. აი ჯაფარიძის ინტერვიუც ნახეთ. ამიტომ ოპოზიცია თუ იქნება თანმიმდევრული, ჩვენ რასაც ისტორია გვასწავლის, ის შედეგს აუცილებლად მიაღწევს. მე ძალიან კარგად მახსოვს 1988 წლის საპროტესტო გამოსვლებს, როგორ იწყებდა ეროვნული მოძრაობა და ზვიად გამსახურდია. 10-12 კაცი იდგა და ისიც კარგად მახსოვს, როგორ დამთავრდა. ამიტომ ნუ ქო აქ იმის იმედი, რომ ჩვენ ეხლა კომპრომისი არის ის უსტე, კომპრომისი არის მხოლოდ იმისთვის, რომ აი ამ რთულ მდგომარეობაში, რომელსაც გვალი იზრდება ეკონომიკა, სოციალური მდგომარეობა, გამოსავალი მოუძებნო შენ მოქალაქეებს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ.